რადგან პოტერზე დავიწყეთ ლაპარაკი, ესე ხო, ვერ დავამთავრებთ, უნდა გკითხო, რომელია შენი საყვარელი პერსონაჟი? სევერუს სნეიპი. გამარჯობა. შენი? მე საერთოდ მგონია, რომ ეს წიგნი არის სევერუს სნეიპზე დაწერილი. ჩემთვის არის მთავარი ფიგურა, ანუ კი პოტერი და სხვა დანარჩენი, მაგრამ მგონია, რომ ეს წიგნი სნეიპისთვის დაიწერა. კი, აი ეგ ხო არის ხოლმე, აი ორუელს აქვს ნათქვამი, რომ 1984 ჯულიაზეა რა, მიუხედავად იმისა, რომ უინსტონ სმიტია ყველაფერი თავიდან ბოლომდე, ამ წიგნში ცვლილება რასაც შემოაქვს და ვისაც შემოაქვს ამბავი, ეს არის ჯულია რა. ხო და ნუ აი ეს სიყვარულის თემა. მაგის გარეშე იქნებოდა ძალიან რიგითი აღწერა დიქტატურის, მეტი არაფერი რა. ხო და არის ხოლმე ხშირად, რომ მთავარი გმირი არ არის ის, ვისი ეშხითაც დაიწერა რაღაც ნაწარმოები. და მე აი დამეფიცება, ბევრი დამერწმუნება ჩემი ძველი მეგობრები, რომ პირველი წიგნიდან მიყვარდა და რაღაცნაირად ბრმად მჯეროდა, რომ ის კარგი ადამიანია. კი, ძალიან ორსახოვანი პერსონაჟი არის და ძალიან საინტერესოა რა. ანუ ეგეთი გამართლებული მოლოდინი, რაც სნეიპის შემთხვევაში მქონდა, სხვა მე მგონი არც ერთ წიგნზე არ მახსენდება და არც ერთ პერსონაჟზე, თუნდაც Prince Tales-ზეც აი იმდენი ვიბღავლე, რომ აი რა ის ირცხვილიც კი არის.